ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა კოტე შარაშენიძემ ოზურგეთის აგრარულ ბაზარში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. ოზურგეთის აგრარული ბაზრის დაგეგმილი რეაბილიტაცია თითქმის დასასრულს მიუახლოვდა. ტერიტორიის მოასფალტების სამუშაოები გამგებელმა კოტე შარაშენიძემ მოინახულა. ძალიან მნიშვნელოვანია ოზურგეთის აგრარული ბაზრის ასეთი კეთილმოწყობა, ეს რაც დანაპირები იყო ჩვენის მხრიდან ის სრულდება. საბოლოო სახეს მივიღებთ რამოდენიმე დღეში. ახლა მიმდინარეობს ასფალტის საფარის დაგება მთელს ტერიტორიაზე. ამ კეთილმოწყობით უამრავი სამუშაო ადგილი გაჩნდება ამ ტერიტორიაზე. ხალხი, რომელიც ქუჩაში არალეგალურად ვაჭრობს, შეუძლიათ კეთილმოწყობილ ამას გარემოში ივაჭრონ და შესაბამისად მოწესრიგებული სავაჭრო ცენტრი ექნება ოზურგეთის მუნიციპალიტეტს. დროის რა მონაკვეთი დასრულდა? ამჟამად ყველას მოგწონს. თავარია ვაჭრობა იყოს ჩემი გოგო. ვაჭრობაზეა ყველაფერი ხომა? ამ მოიდაჯექი და არ მივაჭრე. რომ ვაჭრობ ყველაფერი ნორმალური იქნება. მაგრამ სისუფთავესაც მნიშვნელობა. განეშდა. ძალიან დაჟე. ძალიან აი ყველა მეცია რომ სისუფთავე ყველაფერი ველერიქშია. ხალხით შემოვა, ჩვენც კმაყოფილი ვიქნები და ყველაფერი ლამაზათა. ვაჭრობაც იქნება. აქ ვიჟექით ისე ველოდებოდი და ახლა რა თქმა უნდა მეტი უფრო შემოვა და ამდვილად კაი იქნება. უკვე თითქმის მზად არის სავაჭრო დახლებიც. ბაზარის სრულ სახეს დაახლოებით ერთ კვირაში მიიღებს. ოზურგეთის აგრარული ბაზრის რეაბილიტაციის პარალელურად ნაპირსამაგრის სამუშაოები მიმდინარეობდა აღმაშენებლის ქუჩის დასაწყისში. პრობლემა, რომელიც წლების მანძილზე აწუხებდა აქ მცხოვრებთ და აქვე განლაგებული სავაჭრო ობიექტების თანამშრომლებს უკვე მოგვარებულია. აღნიშნულ ტერიტორიაზე უამინდობის დროს ადიდებული მდინარე ნაპირზე გადმოდიოდა ხოლმე. საწყალი დიდება, გადმოდიოდა, შემოდიოდა აქ მაღაზიებია, ოჯახებიც არის და შეესრულა კიდევ ბეტონის კვეთება ჯებირი. ახლა ვამთავრებთ მიწის სამუშაოებს, ალბათ ერთ კვირაში დამთავრდება სამუშაო. ბეტონის ჯებირები, რომელიც აქ ჩაისხმება, აღნიშნულ პრობლემას გადაწყვეტს.